ეს პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ეს არის უნიათო ხელისუფლება, რომელიც აბსოლუტურად სულ აგონიაშია, აკავებს დევნილს, რომელმაც პლაკატი გაარტყა და ითხოვდა არჩევნებს, სადაც ანალოგიური კი არა ძალადობის მოწოდების პლაკატებიც არის გაკრული, რეალურად ჩანს, რომ საკმაოდ დიდი შიშები აქვს ამ ქვეყნის კოლბის მართვას. ამიტომ ჩვენ პირდებით მას, რომ ანალოგიურ პლაკატებს გაუკრავთ მის სახთან და ექნება სერიოზული პრობლემები. რაც შეეხება დაკავებულს, ის არის მანქანაში, არ გადმოყავთ მანქანიდან, გაუგებარია რა პროცედურას ატარებენ და ის სრული კანონის დაცვით იქცეოდა, მას აქვს უფლება სამშენებლო ღობეზე მიაკრას პლაკატი. ეს არის ქალაქის მუნიციპალიტეტის დადგენილება. ჩვენ ეს დადგენილება გავაცანით სამართალდამცავ ორგანოებს და ამას ეს არ ყურადღებას. ასევე უნდა იქნას, რომ ითქვას, რომ ანალოგიურ პლაკატებს ვაკრავდი მეც, მე არა ვარ დაკავებული და ეს ადამიანი არის დაკავებული, ამიტომ ეს კიდე მეორე გაუგებრობა. კი ბატონო, რას აპირებთ იმ შემთხვევაში, თუ გარკვეულ პერიოდის შემდეგ არ გაანთავისუფლებს? როგორც ამბობენ, გადაიყვანენ სასამართლოში, იქ იქნება ამ საკითხის განხილვა, მაგრამ ეს იმ პროცესს გულისხმობს, რომ ანალოგიურ ქმედებებს მთელი თბილისის და საქართველოს მასშტაბით ვერ შეაჩერებს და ამ ხელისუფლებას არ მიუცემთ უფლებას მწვანილში გაცვალოს საქართველოს ტერიტორიული უფლება.